არის თუ არა ამომრჩევლის მოსყიდვა სურსათის დარიგება მოსახლეობისთვის. ორი ტომარა ფქვილი, სამი ლიტრი ზეთი და 10 კილოგრამი შაქარი. სასურსათო კალათას თიანეთის რაიონის ერთ-ერთ სოფელში ადგილობრივი რწმუნებული თავისი ხელით არიგებს. საქმე არ ეხება მხოლოდ სტიქიით დაზარალებულებს. ხელისუფლება სურსათს ყველა მის მომხრეს ურიგებს, მათ შორის იმ ოჯახების ნაწილსაც, ვინც თბილისშია რეგისტრირებული. შაქარის, ფქვილის და ზეთის გარეშე მხოლოდ ის მოსახლეები დატოვეს, ვინც ხელისუფლებას მხარს არ უჭერს. მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს დღეს თიანეთში კამერის წართმევით ემუქრებოდნენ და გადაღებული მასალის წაშლას მოითხოვდნენ. თამას წივილაშვილის ოჯახი სათონეში ცხოვრობს და თვიდან თვემდე თავის სოციალური შემწეობით გაქვს. ოჯახის წევრები სასურსათო პაკეტის მიღებას ელოდნენ, რომელიც სოფელ საყდრიონში თითქმის ყველა ოჯახში შეხვდა. ფქვილი არ მოუციათ, ის ჩემი ორი მეშოკა და ის ერთი პესოკი და ისა, სხომ აიღო, მია ესე ტანჯაში ვარ, მე ცოდუარა ვარ, მაგი ჯიბი და ხვარ, ამოდის, მე ხომ ის თავრობა მაძლევს, რომ აი ესე გაჭირებულები ვარ. სიტუაციის გასარკვევად თამას წივილაშვილის მეუღლე სოფლის რწმუნებულთან მივიდა. მივედე პირიქით გამლანძღა, გამლალკეთე დედაც მაგინა, გამლალკეთეცა. წივილაშვილებისგან განსხვავებით სურსათი ვისარგი მამარდაშვილმა სოფლის რწმუნებულისგან პირადად წამოიღო, რომელიც მისი მეზობელია. ფქვილი, ზეთი, შაქარი, სასუქი. საყდრიონის მცხოვრებლები პირად საუბარში ამბობენ, რომ სტიქიის დროს სოფელში რამდენიმე ოჯახი დაზარალდა, თუმცა დახმარება თითქმის ყველა მიიღო. ამასთან ადგილობრივების აზრით სურსათი რწმუნებულმა პოლიტიკური სიმპათიების მიხედვით გაანაწილა. ორ წუთს წაგართვებ თუ შეიძლება? სურსათის დარიგებაზე კომენტარი ვერც მცხეთა მთიანეთის საინფორმაციო ცენტრმა მიიღო, რომელმაც ამ ფაქტის შესახებ პირველად დაწერა. გამგეობის დაცვამ კი თიანეთის ნაციონალური მოძრაობის შტაბში გადაგვამის ამართა, სადაც ჩვენ შეკითხვაზე სად შეიძლებოდა გვენახა გამგებელი, შტაბის წევრებს ასეთი პასუხი ჰქონდათ. თქვენ მეუბნებით, რომ პრეს სამსახურს უნდა ვეკონტაქტოთ. მითხარით, კამერას გაუშვით. რა უფლება გაქვთ? მიხარით? კანონით გამგეობის წევრებს, რომლებიც ამავე დროს პარტიის წევრები არიან, მოსახლეობისთვის სურსათის დარიგება ეკრძალებათ. საერთაშორისო გამჭვირვალობაში განმარტავენ, რომ თუ კი ფაქტი დადასტურდება, ეს ამომრჩევლის მოსყიდვა ჩაითვლება. თუ ეს ყველაფერი ისე ფორმებში კეთდება, რომ ხდება ასოციაცია პარტიასთან, ამ შემთხვევაში აშკარად გვექნება სახეზე ამორჩევლის მოსყიდვის ნიშნებიც. ოფიციალური ინფორმაციით 19 ივლისს სტიქიის დროს თიანეთს 300,000 ლარის ზარალი მიადგა. ყველაზე მეტად კი სოფელი ნაქალაქევი დაზარალდა.